აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით საგანგებო რეჟიმში მუშაობს შეპესე ქართული ტრადიციები 2011. ქალაქის მასშტაბით სასაფლაოებზე დასუფთავების სამუშაოები მიმდინარეობს. ავანგარდის ძველი და ახალი სასაფლაოების ცენტრალურ გზაზე მოხდა მიწის დატკეპნა, გასწორება, კორექცია. ამ დროისთვის გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს საფიჩხის სასაფლაოზე. შეპესე ქართული ტრადიციები 2011-ის მიერ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით ორი კვირის განმავლობაში განსაკუთრებულ რეჟიმში მიმდინარეობდა და დღესაც გრძელდება 13 საქალაქო სასაფლაოსთან ცენტრალური და მისასვლელი შიგა ბილიკების გაწმენდა დასუფთავება. ამავე რეჟიმში დღეში რამდენჯერმე ხდებოდა სასაფლაოს ტერიტორიაზე არსებული ურნების გადატვირთვა და ნარჩენების გამოტანა სასაფლაოს ტერიტორიიდან. ამავე რეჟიმში გაგრძელდება სამუშაოები მომავალ კვირაშიც.